რაგბის კავშირში წლების მანძილზე მუშაობდით. რატომ გადაწყვიტეთ კავშირიდან წამოსვლა და პრეზიდენტობისთვის ბრძოლა? რაგბის კავშირში 2008 წლიდან მუშაობდი, ნუ მომიწე ახლა სექტემბერში წამოსვლა. მნიშვნელოვანი პროექტები გვაქვს განხორციელებული ამ პერიოდში, მაგრამ გადავწყვიტე, იმიტომ რომ რაღაცები არ მომწონდა, თუნდაც მენეჯმენტის კუთხით, პრიორიტეტების კუთხით, გადაწყვეტილებების კუთხით, რასაც მე უფიქსირებდი რაგბის კავშირის პრეზიდენტ ჩემ პოზიციაზე და ფიქრობდი, რომ ეს ჩემი მოვალეობა იყო მისთვის დამეფიქსირებინა, მაგრამ უკვე საბოლოოდ უკვე როდესაც არ იქნა გათვალისწინებული ის რჩევები, მე თან ფიქრობდი, რომ გამოცდილებიდან გამომდინარე მქონდა იმის უფლება, თავისუფლება, მივეცი რომ მისთვის ეს შეიძლება მომეცა, არ იყო გათვალისწინებული, ანუ ჩვენი ხედვა ათს და ერთმანეთს და იძულებული გავხდი დამეტოვებინა პოზიცია, ნუ განვაცხადე, რომ მე პირდაპირ დავფიქსირე რაგბის კავშირის პრეზიდენტს, რომ ის ცვლილებები, რაც მე მინდა, რომ განვახორციელო, ამისთვის არის ერთი პოზიცია, ეს არის პრეზიდენტის პოზიცია და ნუ დავფიქსირე მას, რომ მე ვიბრძოლებ პრეზიდენტობისთვის და ეს იყო აღწყვეტილება. როდის არის არჩევნები და ვის აქვს ხმისუფლება? არჩევნები არის წესდებით 20 დეკემბრიდან 25 თებერვლამდე პერიოდში, ამას განსაზღვრავს გამგეობა, მაგრამ არა უგვიანეს 25 თებერვლისა უნდა ჩატარდეს. ხმისუფლება აქვთ წევრებს, ნამდვილ წევრებს, კლუბებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ხმისუფლება შეიძლება ხმის რაოდენობა განისაზღვრება იმ გუნდების რაოდენობით, რაც თითო კლუბს აქვს. მაგალითად, შეიძლება მაქსიმუმი ხმა იყოს 4 და მინიმუმი იყოს 1. გოჩა სვანიძის გარდა, ვინ შეიძლება იყოს თქვენი კონკურენტი? მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, გოჩა სვანიძეს არ დაუდასტურებია, არც უარყვია, მაგრამ მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, ირაკლი აბუსერძეს აქვს სურვილი, რომ იყაროს. თუმცა, ნუ ბუნებრივია, სანამ ოფიციალურად თარიღი არ გაირკვევა და კანდიდატურების დასახელების პროცედურა არ დადგინდება, ვერ გეტყვით. ვინ არიან თქვენს გუნდში? ჩემ გუნდში ბევრი ხალხი არის, პრინციპში ის ადამიანები, ვისთანაც მიმუშავე, ვისთანაც მნიშვნელოვანი პროექტები მიკეთებია, ისინი არიან. ისინი იზიარებენ ჩემ პოზიციას. ზოგი მუშაობს რაგბის კავშირში, ზოგი არ მუშაობს რაგბის კავშირში, ისინი თავის საქმეს ასრულებენ და ეხა შესაბამისად ჩემთან ერთად ვერივლიან ყველა ამ შეხვედრაზე. ბოლო მსოფლიოს თასზე თავად ნაკრებისა და სამწვრთნელო შტაბის საქმიანობას როგორ აფასებთ? როდესაც წინა მსოფლიო ჩემპიონატზე ორი თამაში გაქვს მოგებული და ავტომატურად გახვედი მსოფლიო ჩემპიონატზე 2015 მომხედველობაში, 2019 წლიდან ამ გადმოსახედიდან იყო წარუმატებელი და ისედაც ამოცანა, მაგრამ ძალიან რთულ ჯგუფში ვიყავით, ზუსტად აი არათანაბარ პირობებში ვიყავით, იმიტომ რომ ვისთან მოგვიწია თამაში იმ გუნდებთან, ვინც ჩვენი ასე ვთქვათ კატეგორიის იყო, დამაჯერებლად დავამარცხეთ ხო ურუგვაი, მაგრამ ფიჯი ძალიან მაღალი დონის გუნდი, დანარჩენები ყველა ეს გუნდები ფრანჩიზაზე დაფუძნებული გუნდები, კიდე ერთხელ გვაჩვენა ფრანჩიზის საჭიროება. რა თქმა უნდა წარუმატებელი, იმიტომ რომ მინიმუმ ის შედეგი უნდა გაგვემეორებინა, იყო თუ არა სამწველო გუნდის შეცნობები, სავარაუდოდ იყო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება და უფრო ისეთი აქცენტი გაგვეკეთებინა ვინმე კონსულტანტი, რომელიც ეს შემტე უფრო ისეთ რაგს გვათამაშებდა, ჩვენ ავირჩიეთ დაცვითი სისტემა, ალბათ იყო შეცნობები, თუმცა კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის აი ეს დამოკიდებულება, რაც იყო თავარ მწვრთნელის მიმართ და აბსოლუტურად ეს უცერემონიოთ წავიდა გაუშვით ადამიანი, რომელსაც ახლთანაც არის დაკავშირებული მნიშვნელოვანი გამარჯვებები. არ დაგვაუწეს, რომ ეს ადამიანი ჩამოვიდა უცხო ქვეყანაში ორ მცირეწლოვან ბავშვთან ერთად და ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართული რაგბის განვითარებაში. გაგახსენებს რამდენიმე ისტორიულ გამარჯვებას სამოასთან, იაპონიასთან, ისტორიულ ტურნეს სამ კუნძულებზე. ის პირველად ქართული რაგბის ისტორიაში ჩვენ ჩრდილოეთ ამერიკაში დავამარცხეთ ამერიკის შეერთებული შტატები და კანადა. ესეც ისტორიული შედეგი იყო და ბოლოს ისტორიული მსოფლიო ჩემპიონატი 2015 წელს, სადაც ორი თამაში მოვიგეთ და ავტომატური კვალიფიკაცია გავიარეთ. მე ერთ რამეს გეტყვით, რომ იცოდეთ, მე ამ ვთვლიდით საერთოდ ჩვენ, რომ 4-წლიანი პერიოდი იყო საკმაოდ მოცულობითი თავარი მწვრთნელისთვის, იმიტომ რომ ზოგჯერ უჭირს მე თავარ მწვრთნელს გუნდის მოტივაცია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და პირადად მე რაგბის კავშირის ხელმძღვანელობას და შეთანხმებით შევთავაზე მილტონ ჰეიგს, რომ გადასულიყო რაგბის დირექტორის პოზიციაზე.
თუმცა მან უარი თქვა და რაგბის კავშირმა, ნუ არჩია ისე ვთქვათ მწვრთნელობა, მაგრამ იცით რა არის ახლა ამ შემთხვევაში, მე უნდა დავეთანხმო გოჩას ვაინძეს, იმიტომ რომ ის ვერ გაუშვებდა მას, იმიტომ ეს იყო გამარჯვებული მწვრთნელი, გამარჯვებული ადამიანი, რომელსაც რო გაეშვა და თქვათ მეორე წარუმატებლობა ქონოდა, ყველა გაკიცხავდა, რომ რატო გაუშვი წარუმატებელი მწვრთნელი. თუმცა რაღაცა დოზი ჩვენ გვზნობდით, რომ 4 წელი საკმარისი იყო და სიახლე ჭირდებოდა გუნდს, მაგრამ ის კომუნიკაცია, რომ აი ამ ადამიანს ჩვენ დაუკარგოთ, რა კარგიც გაკეთებული აქვს და რამხელაწული აქვს შეტანილი, არის ძალიან არასწორი საქციელი ჩემს აზრით. იმიტომ რომ მაგალითისთვის რო ავიღოთ პარალელს გავავლებ, ჯო შმიტი ირლანდიაში იყო 6 წელი და მასაც ჰქონდა ისტორიული შედეგი, შედარებით ხო ის ირლანდია უფრო ძლიერ ჩემპიონატში გამოდის, სამჯერ მოიგო 6-0 და ერთხელ პირველად ირლანდიური რაგბის ისტორიაში დაამარცხა ზელანდია, მაგრამ ირლანდია მსოფლიო ჩემპიონატზე ჩავიდა როგორც გუნდი ფავორიტი, რომელსაც შეეძლო მსოფლიო ჩემპიონატში გამარჯვება და დაამარცხა მეოთხე ფინალში, ხო ფაქტიურად კრახი დაასრულა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ირლანდიის რაგბის კავშირმა სათანადო დააფასა მისი წარმატებისთვის მადლობა გადაუხადა და ნუ მარცხიდან ყველა ორგანიზაციამ უნდა გამოიტანოს სათანადო დასკვნა და გააგრძელოს მომავალი საქმეები. აპირებთ თუ არა ეროვნულ ნაკრებში მაღალ ანაზღაურებადი მწვრთნელის მოწვევას? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეხლა არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება ჯერ კიდევ, რომ უცხოელი მწვრთნელი ყავდეს, კარგი სპეციალისტი, იმიტომ რომ ცოტა კიდევ ვფიქრობ, ჩვენ ქართულ ძალიან კარგი ქართული სპეციალისტები ყავს, მინდა ვთქვა, იგივე ეხა მოვალეობის შემსრულებელი ამან ძალიან კარგი სპეციალისტია აღწლამდელებში, ილია მაისურაძე და მისი გუნდი, მაგრამ ფიქრობ, ჯერ შეიძლება ადრე იყოს, მაგრამ აი ამ პერიოდში, ამ სიტუაციაში, როდესაც არჩევნები იანვარში იქნება, ძალიან გართულდება ესე მოკლე პერიოდში მაღალი დონის მწვრთნელის მოძიება, იმიტომ რომ სეზონი დაწყებულია ყველგან, ანუ ამას დაჭირდება დრო და ეს პერიოდი კარგი შანსი არის ქართული მწვრთნელისთვის, რომ დაამტკიცოს რა შეუძლია ამ შემთხვევაში, ვინც იქნება მოვალეობის შემსრულებელი, თუმცა ამის დამტკიცებაში არ გულისხმობ რაგბი ევროპის ჩემპიონატის მოგებას და იქ გამარჯვებას, იმიტომ რომ ეს ისედაც ვფიქრობ, რომ ესე უნდა მოხდეს და ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ ამ ჩემპიონატში, მე ახლა საუბარი მაქვს თამაშის ხარისხზე და კარგი იქნება თუ თქვათ აი ამ მოვალეობის შემსრულებელს მიეცემა უფრო მაღალი დონის ტესტებშიც თავის გამოჩენა, რატომაც არა, რატო არ უნდა მივცეთ ქართულ მწვრთნელებს შანსი, უნდა მივცეთ. თან ეხლა ეს სიტუაცია და ეს პირობები გვაქვს და ეს გარემოება გვაქვს, რომ არის ამის შანსი, იმიტომ რომ ელემენტარულად ძალიან გართულდება, ვინც არ უნდა გახდეს პრეზიდენტი იანვარში, რომ აი ამ მოკლე პერიოდში რაგბი ევროპის ჩემპიონატის მითუმეტეს ვერ მოიძიებს კარგ სპეციალისტს, მერე შეიძლება გაჭირდეს, იმიტომ რომ ამას წინ უძღვის რთული მოლაპარაკების პროცესი, სხვადასხვა პირობები, იმიტომ რომ მერე მწვრთნელი მოდის, მას ჭირდება თავისი გუნდი, რა ფინანსური რესურსი იქნება, რამდენს მოითხოვს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. იცით რა არის, კიდე ერთი მომენტია რა, უცხოელი მწვრთნელი გამართლებაზეც არის რა, იმიტომ რომ ხა შეიძლება ხა ედი ჯონსი ძალიან ძლიერი მწვრთნელია ხო მსოფლიოში, მაგრამ ედი ჯონს ისეთი რესურსი აქვს ყოველთვის მოთამაშეების კუთხით ფინანსური, რომ ადამიანმა არ იცის ის გაამართლებს თუ არა როგორც საქართველოს ნაკრების წინამძღოლი. ასე რომ ძალიან რთული საკითხი არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს შეიძლება რომ ქართულს მიეცეს ეხა შანსი, ვინაიდან ეს გარემოება, მაგრამ ალბათ მაინც ჯერ კიდე უცხოელი სპეციალისტი, ოღონდ ძალიან მთხილად არის შესარჩევი ეს უცხოელი სპეციალისტი. რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავთ დიდი ათის გუნდების განვითარებისთვის, როგორ აპირებთ კლუბების გაძლიერებას? შიდა ჩემპიონატში სულ არის, რა თქმა უნდა, შიდა ჩემპიონატი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეროვნული ნაკრების სიძლიერე და კლას განსაზღვრა შიდა ჩემპიონატის სიძლიერე. იცით რა არის, მარტივი რაღაცეებია გასაკეთებელი, ვფიქრობ თავიდან რა, გაკეთებადი რაღაცეებია. ჯერ ერთი ვფიქრობ, რომ აი მარტივ რაღაცას გეტყვით, შიდა ჩემპიონატის მწვრთნელებს თიძე ჩამოსათვლე რაოდენობას აქვს მესამე კატეგორიის ლიცენზია სამწვრთნელო, რომელიც ჩვენ წლებია უკვე ნათარგმნი გვაქვს, მსოფლიო რაგბის მესამე დონის ლიცენზია და სამწუხაროდ არ განხორციელდა ეს, რომ ლიცენზირება მოხდეს. რაგბის კავშირს აქვს იმის რესურსი, რომ
შიდა ჩემპიონატის კლუბების სპეციალისტების პროფესიონალიზმის ამაღლებაში მიიღოს მონაწილეობა. იგივე ეს იქნება ექიმი, ეს იქნება მწვრთნელი, ეს იქნება მენეჯერი, ფიზმომზადების მწვრთნელი და ასე შემდეგ. Да, ვფიქრობ, რომ მაგაში ხელი უნდა შეუწყოს რაღაც კავშირს, რომ უფრო პროფესიულ სტრუქტურაზე გადაეწყონ ეს კლუბები და ნუ სხვადასხვა რეგულაციები კიდე შეიძლება თამაშის გამართვის წესები, რომელიც ახლა არ მუშაობს, მგონია კარგად. რაღაც სხვადასხვა გეგმები გვაქვს ტემპის ასაჩქარებლად, ვფიქრობ, რაღაცა წესებთან მიმართებაში უნდა ჩვენი ვერსია უნდა შემოვიღოთ, იმიტომ რომ ახლა ძალიან ხშირად ხდება თვალში, რომ აი დიდი ხანი უნდა შერკინების მოწყობა, დიდი ხანი უნდა აუტის მოწყობას იქ ტრამვირებული მოთამაშე და ასე შემდეგ ამაში დრო გადის, ხო? ჩემპიონატის ხარეს რა განსაზღვროს, რომ როგორ ითვლიან, რომ ბურთი სათამაშო დროს რამდენ ხანს არის უფრო და აი სტატიკური გაჩერებები, რაც მეთხანს არის ბურთი თამაში, მით ესე იგი უფრო მაღალი დონე, ტემპი მაღალია. ამაზეც გვაქვს რაღაც მოსაზრებები, თუმცა ფიქრობ, რომ ეს შესაბამის სპეციალისტებთან ერთად უნდა დავსხდეთ და გავიაროთ და უკვე კონკრეტული გადაწყვეტილება მაშინ მივიღოთ. დიდაცსა და სხვა ლიგებს შორის ძალიან დიდი სხვაობაა. იგულისხმება სათამაშო დონე და დაფინანსება. რანა ბიჯებს გადადგამთ ამ სხვაობის აღმოსაფხვრელად? ძალიან სერიოზული დისბალანსი არის დიდაცს და იგივე ვთქვათ პირველ ლიგას შორის რა. Ну, ჯერთი თანხობრივად არის დისბალანსი, ხო? მეორე თვითონ სტრუქტურულადაც ვფიქრობ არასწორეთ არის. შიდა ჩემპიონატი შეიძლება სულაც არ იყოს, ხო? 10 გუნდია დიდაჩი და იგივე რაოდენობა არის პირველ ლიგაში, მაგრამ აი რომ ნახოთ თქვენ შედეგები, ხო? ეხლა რაღაც გუნდები აგებენ 140-0, ხო? რამდენად კარგია ეს 140-0, ხო? რომელი გუნდი ვითარდება, არც გამარჯვებული ვითარდება, არც დამარცხებული, ხო? რეგიონალურ ლიგაშიც იგივე პრობლემა არის. ასევე, ანუ დისბალანსი არის იმ კუთხით, რომ ძლიერი გუნდებს უწევთ ძალიან მაძე სუსტად. მე ვფიქრობ, შეიძლება მოხდეს ამ გუნდების დაკომპლექტება ჩემპიონატში ისე, რომ ძლიერ გუნდებს მოუწევთ უფრო კონკურენტუნარიან მოწინააღმდეგესთან ასპარეზობა, შესაბამისად სუსტსაც ესე. კარგია ეს შეკითხვა, რომ მკითხეთ, იმიტომ რომ მაგალითად მე მინდა საერთოდ მაქს ბავშთა რაგბზეც იგივე არის, მაგალითად ბავშთა რაგბში ხა რა თქმა უნდა გუნდს არ დავასახელებ, მაგრამ აი რამდენიმე გუნდი არის და გუნდს აქვს 8 თამაშები, 9 თამაშები, 8 თამაში და 857 ქულა აქვს გაშვებული და 3 აქვს გატანილი. არის გუნდი, რომელსაც აქვს 627 ქულა გაშვებული და 0 აქვს გატანილი. ჭაბუკთა ლიგებზე მაქვს საუბარი. ეხლა როგორ შეიძლება ეს გუნდი განვითარდეს? გამარჯვებულიც ვერ ვითარდება და არც დამარცხებული და მეცაც გეტყვით, ეხლა ეს მე მგონი ბავშვისთვის ფსიქოლოგიური ტრავმაც არის. ეხლა 8 თამაში რო წააგებს ამანგარიშით, ეხლა რა გამარჯვებულის მენტალიტეტი უნდა ქონდეს, ხო? ამას ეს მისახედია, ფაქტია. ფრანჩიზა. ეს არის თქვენი პროგრამის ერთ-ერთი დაპირება. თუ ამ გუნდს შეადგენთ, რომელ ტურნირზე ითამაშებს? ფრანჩიზა არის, ასე ვთქვათ, ფიქრობ, ქართული რაგბის განვითარების ერთადერთი გზა. და რატო აგიხსნით ახლა ამას? იმიტომ რომ ჩვენ ახლა ისეთ ეტაპზე მივედით ჩვენი განვითარების, რომ მინდა გაგახსენოთ, რომ სამოასთან გამარჯვება პირველად როცა იყო 2013 წელი იყო, თუ არ ვცდები, გიორგო ბადღე იყო. ნუ ჩვენი ოცნება იყო, იმიტომ პირველი 10-ის გუნდი იყო, მერვე ადგილზე იყო მაშინ რეიტინგი, თუ დიდი სხვაობით არ დაუმარცხებულიყავი და გავიმარჯვე ჩვენი თამაში და მას მერე ბევრი რამე შეიცვალა, ხო? და უკვე სამოა, ტონგა ესეთ გუნდებს რაღაც სტაბილურად უგებდით და აი უკვე ხა იმ ეტაპზე მივედით განვითარების ამ კუთხით. იმიტომ მანამდე საოცნებო ქონდა ესეთ გუნდების დამარცხება, რომ ეხლა ვართ უკვე ზღვარზე იმ 12 გუნდთან, მოწინავე 12 გუნდთან და ეს ზღვარი არის გადასალახი. აი ამ წამყვანი რო აიღოთ სოფლიო ჩემპიონატის, ეხლა წამყვანი თუ ვინც 12 რეიტინგში პირველი 12 გუნდი ყველას აქვს ფრანჩიზა. ერთადერთი ფრანჩიზა ვისაც არ აქვს, ეს არის საფრანგეთი და ინგლისი, მაგრამ მათ ისეთი დონის სოფლიო ისეთი დონისი და ჩემპიონატი აქვს, რომ ფაქტიურად იქ მონაწილე გუნდები არის უარსკვლავები დაკომპლექტებული. საფრანგეთ შემთხვევაში 14 გუნდი, ინგლის შემთხვევაში 12 გუნდი. იგივე ბოლო ჩვენთან უფრო ახლოს ვინც არიან, მოდით ესე ვთქვათ, სიძლიერით ფიჯი და იაპონია. ნუ იაპონია გასაგებია, ვიცით რომ სანულს იყავს, რომელიც სუპერ რაგბის თამაშობს და ფიჯის ყავს დრუა, რომელიც ავსტრალიის ჩემპიონატში თამაშობს. ჩემი საზრით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენც და რატო რამდენიმე პრობლემას გვიხსნის ჩვენ ფრანჩიზის არსებობა.
ჯერთი ის რომ ფრანჩიზა გარკვეულწილად შეასრულოს ფილტრის როლს მოთამაშეების გადინება ხდება. იმიტომ რომ დააკვირდით, 20-მდელების სოფლიო ჩემპიონატი რო სრულდება, ამ ბიჭებზე არის ტაციაობა ჩვენ მოთამაშეებზე საფრანგეთის აი მეორე დივიზიონის გუნდებიდან, ტოპ პროდეორიდან, ფედერალებიდანაც მიყავთ ეს ახალგაზრდა პატარა ბიჭები ძალიან ისეთ წირ ხელფასებზე. იმიტომ რომ იმდენად ისეთ ხელფასებზე მიყავთ, რომ ფაქტურად ირეზერვებენ და ჩვენ კარგავთ ამ მოთამაშეებს, იმიტომ რომ მათ არა აქვთ მაღალი დონის თამაშები ხშირ შემთხვევაში, ან არიან ესპუარებში, რაც მათი დონეც არ არის საკმარისი, ან არიან სათადარიგოები. სად გვეკარგება ეს ძალა? ზუსტად მათ გვეკარგება ეს ძალა, იმიტომ რომ ხა 20-მდელების დონეზე ჩვენ თუ შეგვიძლია დავამარცხოთ არგენტინა, ირლანდია, შოტლანდია, იაპონია, მერე რა ხდება, ხო? ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ მერე ის ირლანდიელები, იგივე შოტლანდიელები მიდიან და თამაშობენ თავიანთ ფრანჩიზებში და მაღალ დონის ტურნირებში, ძალიან და ჩვენი მოთამაშეები კიდე გაბნეულებიან, ან რუსეთში მიდიან, ან საფრანგეთის ქვედა დივიზიონებში და აი ამისთვისაც მნიშვნელოვანია ფრანჩიზა, რომ ჩვენ ეს ძალა არ დავკარგოთ, რატო უნდა ვახეიროთ, ვთქვათ, რუსული კლუბები და იგივე ფრანგული მეორე და მესამე ხარისხოვანი კლუბები. სად უნდა ითამაშოს ფრანჩიზა? ეს არის ალბათ თავი შეკითხვა. ფრანჩიზა თამაშის ბევრი ვარიანტი არსებობს. ნუ გულშემატკივრობს ყველა ეს ძალიან ალბათ ხიბლავს კელტური ლიგა, ეგრეთ წოდებული პროთო 14. მაგრამ პროთო 14 დონე ეხლა ჩვენი რესურსით საკმაოდ უფრო ძვირი დაждდება პროთო 14-ში მონაწილეობა. თან პროთო 14-ის ხელმძღვანელობამ გამოაცხადა, რომ პროთო 14 დახურული არის ფაქტიურად. შესაბამისად ჩვენ უნდა ვეძებოთ სხვა ალტერნატიული ბაზრები. ასეთ ბაზრად ყველაზე რეალური არის ჩემისთვის სამხრეთ აფრიკა. Ну, იყო იქ პროდეორზე საფრანგეთზე ლაპარაკი, საფრანგეთის მხრიდან იყო დაპირება, მაგრამ საფრანგეთს მაშინ მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება უნდა 2023-ში და ამ დაპირებებს ძალიან ისე უხვად გასცემდა, იმიტომ რომ პროდეორში შესვლა საკმაოდ კომპლექსური ჩემპიონატია, თან დამოუკიდებელი ორგანო მართავს და სირთულეებთან არის დაკავშირებული. ყველაზე რეალური არის სამხრეთ აფრიკული მოდელი, იმიტომ რომ რატო? სამხრეთ აფრიკას პრეცედენტი არის ეგეთ, იმიტომ რომ არგენტინელები თამაშობენ, ეხლაც თამაშობენ. თამაშობს ნამიბიის ფრანჩიზა და თამაშობს ზიმბაბვეს ფრანჩიზა. თუმცა სამხრეთ აფრიკას დაყოფილი არის დივიზიონებად, არის ქარის თასი, ქარიკაფი და არის Super Sport Rugby Challenge, ქვია ესეთი ადრე Vodacom-ი ერქვა. ორივე მისაღები არის ჩვენთვის, მე თუმკეთავთ, ქარიკაფი უფრო ძლიერი არის, იქ Super Rugby-ს მოთამაშეები თამაშობენ სამხრეთ აფრიკული გუნდებიდან. ეს Super Sport Rugby Challenge არის უფრო ახალგაზრდული, თუმცა ასაკობრივი ზღვარი არ არსებობს აქ. ჩემზე ეს ძალიან რეალურია და ამასთან დაკავშირებით მე მქონდა შეხვედრა მაისში, მე მომიწია შეხვედრა სამხრეთ აფრიკის რაგბის კავშირის პრეზიდენტთან იური რუსთან. მე მომიწია გიანი ჟერაძის მაგივრად წასვლა, იმიტომ რომ მას აპატიო მიზეზი ჰქონდა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ საბჭოს წევრი არის, მსოფლიო რაგბის საბჭოს წევრი საქართველოსთან არის გიორგი ნიჟარაძე. მის მაგივრად მომიწია და გამოვიყენე ეს საშუალება ამ ადამიანთან ვისაუბრე და დავწმუნდი იმაში, რომ ეს არის რეალური რა, დაახლოებით, ნუ 90%-ით პროცენტობის ალბათობით ვიცოდი, რომ მივხვდი, რომ რეალური იყო, იმიტომ რომ მან თქვა, რომ ძალიან რეალური არის, ამას სჭირდება ოფიციალური მოლაპარაკება და მე რა თქმა უნდა კომუნიკაცია მქონდა, როგორც კი ჩამოვედი რაგბის კავშირის პრეზიდენტთან გოჩა სვანიძესთან, უთხარი, რომ ეს რეალურია და ჩვენ ოფიციალური ნაბიჯები უნდა გადავდგათ და იმედი მაქვს მე, როგორც ვიცი, რომ კომუნიკაცია ალბათ ექნებოდათ, იმიტომ რომ მსოფლიო რაგბი ჩემპიონატი რო სრულდება, მე არის მსოფლიო რაგბის კონგრესი და იქ იყო პრეზიდენტი რაგბის კავშირის ჩვენი საბჭოში ჩვენი წარმომადგენელი და იმედი მაქვს, რომ ეს კომუნიკაცია შედგა, მე დეტალები არ ვიცი. იმედი მაქვს, რომ რაც ბატონო სვანიძემ დაანონსა სიურპრიზი, სწორედ ეს იქნება თანხმობა აფრიკელებისა, რომ ჩვენ იქ ჩავერთოთ. თუმცა მარტო აფრიკული მოდელი არ არის. მინდა გავორცო და რა შეიძლება გაგრძელება მოყვეს ამას. ერთი ზოგადად აქ ჩართვა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ნუ პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ფინანსები რომც მოვიძიოთ, მე ფიქრობ, რომ გაგვიჭირდება 2020-დან ჩართვა, იმიტომ რომ ესა ძალიან კომპლექსური საკითხი და არ არის მარტო რაგბის კავშირზე დამოკიდებული. სხვადასხვა ფაქტორებია, ხო? ნუ ის, რომ თქვათ, აფრიკამ გითხრა თანხმობა, ხო, რაც ძალიან რეალური არის. მეორე, ჩვენ უნდა დავაკონტრაქტოთ მოთამაშეები, ხო? მოთამაშეები უკვე
კონტრაქტები აქვს სხვადასხვა კლუბებთან, ხო? ან უნდა გამოისყიდო ის, რაც უფრო ძვირი დაიდება, ან უნდა დაელოდო მათი კონტრაქტები, როდის გაუვა ვადა. Და მესამე, რა თქმა უნდა, ეს ფინანსების მოძიება და ამ ფინანსებზე მინდა თუ შეიძლება თქვენის ნებართვით ყურადღება გავამახვილო, იმიტომ რომ ეს შეკითხვა ხშირად ჩნდება, რომ აი საიდან ფრანჩიზის ფინანსები, ამაზეც გიპასუხეთ. ხო და შესაბამისად ვფიქრობდი, რომ სამხრეთ ეს ფრანჩიზის თემა მანამდეც იყო შესაძლებელი, ჩვენ უფრო აქტიურად უნდა გვემუშავა და ერთ-ერთი ჩემი ასე ვთქვათ მოსაზრებაც ეს იყო და ანუ რაღაცა უთანხმობა მაგაზეც მქონდა, რომ ვფიქრობდი, რომ უფრო აქტიურები უნდა ყოფილიყავით ამ მიმართულებით და ეხა ცოტა წინ ვიქნებოდით, თუმცა ნუ ჯობს გვიან ვიდრე არადროს. ახლა რაც შეეხება ფინანსებს, ფრანჩიზის დაფინანსების რამდენიმე წყარო არსებობს. ერთი მაგალითს გეტყვით, სოფლიო რაგბი ფიჯის დროას დაახლოებით აძლევს 300,000 ფუნტს სტერლინგს, რაც 1,200,000 ლარი არის და ჩვენ დათვლილი გვაქვს ფრანჩიზის აი ამ სამხრეთ აფრიკული მოდელის შემთხვევაში 4.5 დაახლოებით 5 მილიონი ლარის ფარგლებში ჭირდება თანხა დაფინანსება. აი ხო ნახოთ საიდან შეიძლება ეს თანხა მოვიძიოთ, ხო? ერთი ვარიანტი არის, რომ იგივე სოფლიო რაგბიდან ეს კომუნიკაცია მე მქონდა მათთან, რომ ძალიან რეალურია, რომ მათ დაგვიმატონ ეს თანხა. მეორე, ფრანჩიზა არის აბსოლუტურად სხვა პროდუქტი, ვიდრე DD10 და ამას ცალკე სპონსორების ინტერესი არის და ამაზეც იყო კომუნიკაცია, როგორც შიდა სპონსორი, ისე ქვეყნის გარეთ სპონსორი, იმიტომ რომ უკვე საერთაშორისო ბაზარზე ხარ, ხო? და რა თქმა უნდა, ეს ორი წყარო, რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ ჩვენ ბიუჯეტის ოპტიმიზაციით და რაციონალიზაციით და რაღაც სწორი პრიორიტეტების გადანაწილებით იქაც შეიძლება რაღაც რესურსის მოძიება და რა თქმა უნდა სახელმწიფოსთან არის მნიშვნელოვანი სწორი კომუნიკაცია ფრანჩიზის მნიშვნელობაზე და იმაზე თუ რა ხელა როლი შეიძლება შეასრულოს ფრანჩიზამ ზოგადად ეროვნული ნაკრების კლასის ამაღლებაში და ეროვნული ნაკრების თვითონ რა როლს ასრულებს ზოგადად ქვეყნის წარმოჩენაში, ნუ ამაზე მიმოი საუბარი ზედმეტია. ასე რომ არის რაღაცა წყაროები, რაც აბსოლუტურად არ არის კვეთაში დიდათთან, იმიტომ რომ მცდარი კომუნიკაცია ის, რომ აი დიდი 10-ის ფული უნდა გადამისამართდეს, არავითარ შემთხვევაში დიდათს ფიქრობ, რომ რაც ფულიც აქვს, იმას ისიც არ არის საკმარისი და დიდათზე კიდე ცალკე უნდა მოხდეს ისე შეფუთვა და წარმოჩენო, მასზე დამატებითი სახსარი იყოს მოძიებული და ზუსტად ამაზე ვისაუბრეთ, თუ გაიზდება ხარისხი დიდი 10-ის ტემპი სათამაშო და რაღაც რეგულაციები უფრო გაუმჯობესდება, ხო? იგივე კერძო სექტორის მიმხრიდან დიდაძე უფრო მეტი დაინტერესება შეიძლება იყოს. რატო საუბრობ ამდენს დიდაძე, რომ ზუსტად არ იყოს ეს ძარი აზრი თითქოს ფრანჩიზა უნდა იარსებოს დიდი 10-ის შიდა ჩემპიონატის თანხით. არავითარ შემთხვევაში ეროვნული ნაკრების სათამაშო კლასის ამაღლებისთვის დიდი 10-ი არანაკლებ მნიშვნელოვანი ვიდრე ფრანჩიზა, თუმცა ფრანჩიზა არის უფრო მოკლე გზა. რა თქმა უნდა და ეს არის სოფლიო პრაქტიკა და ჩვენ აქ ახალს არაფერს არ ვიგონებ და ძალიან ნათელი მაგალითია თუ ფრანჩიზაზე დაფუძნებული ქვეყნები რა კარგად ასპარეზობენ. ამბობთ რომ ფრანჩიზას ექნება დაფინანსება. დიდი ალბათობით ამ ყველაფერს მოჰყვება დიდი 10-ის გუნდებისგან პროტესტი. რას თავაზობთ შიდა ჩემპიონატის კლუბებს? დამატებითი დაფინანსება დიდი 10-ისთვის ცალკე არის მოსაძიებელი და ასევე სახელმწიფოსთან კომუნიკაციით, მაგრამ მე ვფიქრობ, კერძო სექტორის ინტერესის გაზრდა შეიძლება იმ შემთხვევაში, თუ გავზდით ხარეს და ხარესის გაზრდაზე მე გესაუბრებ სხვადასხვა რეგულაციების შემოღებით. ვფიქრობ და რაგბის კავშირმა უნდა მიიღოს მონაწილეობა მათი სპეციალისტების გადამზადებაში. დამატებით დაფინანსება დიდაც არ ემუქრება ფრანჩიზის არსებობა, არანაირ ფინანსურ და მეტიც. აი მაგალითად ავიღოთ ედინბურგის და გლაზგო ვორიორსის მაგალითს, შოტლანდიური ფრანჩიზები არის. როდესაც ესენი თამაშობენ კელტურ ლიგაში, მე როდესაც თავდება ეს კელტურ ლიგა და არის ფრანჩიზაში მოთამაშეები, რომლებიც თქვა არ ქონდათ საკმარისი სათამაშო დრო. ეს მოთამაშეები პრაქტიკაა ესეთი, რომ ქართული ეს ზარაგბო ფრანჩიზა ჩვენ შემთხვევაში თუ თქვა, რომ ჩამოვა იმ სამხრეთ აფრიკიდან პირობით და თუ წავიდე ეგ სამხრეთ აფრიკაში, ამ მოთამაშეებს შეიძლება საშუალებას და დაემატონ თავი მშობლიურ კლუბებს და იქ ითამაშონ პირიქით, კი არა დაასუსტონ, გააძლიერონ შიდა ჩემპიონ, ერთ-ერთი ხერხი ესეც არის გააძლიერების, გააძლიერონ დიდი 10-ის გუნდები. ერთადერთი მინუსი ამას რაც აქვს ის, რომ
სტაბილური წნომა არ არის ამ თამაშებზე, იმიტომ რომ თუ ფრანჩაიზა ჭირდება, ნაკრებში თამაშობენ, ბუნებრივია და ჩემპიონატის გუნდებს ვერ დაემატებიან. Да, ხო გეუბნებით, ხა ფრანჩიზა თუ არ იარსებებს, ხო იმოთამაშებს დიდაც ვისი დაკარგვისაც ეშინია, მოემსახურებიან სხვა ქვეყნის ინტერესებს, ისეთი როგორიც არის რუსეთი და საფრანგეთის მეორე და მესამე დივიზიონები. ამიტომ აბსოლუტურად არანაირი რისკი არ არის დიდიათის პირიქით, ეს ყველაფერი დიდიათი და ფრანჩიზა ემსახურება საბოლოო ჯამში ეროვნული ნაკრების სათამაშო კლასის ამაღლებას. რაგბი ევროპის ლიგა და ქართული გუნდები. რა პერსპექტივა აქვს ამ ტურნირს? ფრანჩიზის თემა სამხრეთ აფრიკული ვარიანტის განხილვა როცა მიდო, რა თქმა უნდა სამხრეთ აფრიკული ძალიან კარგი დონე არის, მაგრამ პარალელ რეჟიმში მიდის განხილვა ევროპის ლიგის, ანუ ამას რაგბი ევროპის მეშვეობით ხდება. თუმცა რაგბი ევროპის პრობლემა რა არის? ფინანსების სიმწირე. რაგბი ევროპას ჰქონდა ესეთ იდეა, მსოფლიო რაგბისთან კონსულტაციით, რომ გაეკეთებინა რაგბი ევროპის ლიგა, სადაც ასე ეგრეთ წოდებული მეორე ეშელონის, ანუ ჩვენ 6 ერის შემდეგი გუნდები, საქართველო, რუმინეთი, ესპანეთი, ასე შემდეგ რუსეთი, პორტუგალია, გერმანია, ამ ეს გუნდები მიიღებდნენ როგორც კლუბები ან ფრანჩიზები მონაწილეობას. იდეა იყო შემდეგი, რომ გაკეთებულიყო 10 გუნდიანი ტურნირი, რომელშიც შესაძლებელი იქნებოდა ისე როგორც კლუბით გამოსვლა, ასევე ფრანჩიზით. ჩვენ საქართველოს ჩვენი სიძლიერიდან გამომდინარე ამ კონკრეტულ ჩემპიონატში ჰქონდა ორი გუნდის კვოტა. ჩემი მოსაზრება იყო ესეთი და ჩვენ ჰქონდა კომუნიკაცია ამაზე, მე რაგბის კავშირის პრეზიდენტსაც ველაპარაკე და ისიც იზიარებდა ამას, რომ კარგი იქნებოდა თუ აქ ჩავერთვებოდით ფრანჩიზით და კლუბით. ანუ ქვეყნის ჩემპიონი კლუბით, რომ კლუბს საკლუბო რაგბის განვითარება და შიდა ჩემპიონატს ჰქონდა რაღაც სერიოზული სტიმული. ეს 10 გუნდიანი ტურნირი იმდენად იყო მნიშვნელოვანი, რამდენადაც გარდა იმისა, რომ ნუ რაღაცა საერთაშორისო თამაშები იქნებოდა IPCR-თან მოლაპარაკებით, ეს არის რაგბი ევროპის პროფესიული საკლუბო რაგბის ორგანიზაცია, ეს ავტომატურად გახდებოდა საკვალიფიკაციო ტურნირი IPCR-ის ჩელენჯ თასისთვის. ანუ პირველ ორ ადგილზე გასული გუნდი მოხდებოდა ჩელენჯ თასზე. ეს პროექტი არსებობს, ეს პროექტი იდეაში შარშანაც უნდა დაწყებულიყო, მაგრამ რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, გაისათ აპირებენ დაწყებას, იმიტომ რომ პრობლემა ქონდათ ერთი, რომ ქონდათ მოლაპარაკება ერთ-ერთ კომპანიასთან, რომელ კომპანიასთან რაღაცა კონკრეტული პროპორციებზე ვერ შეთანხმდა რაგბი ევროპა და უარი თქვა საბოლოო ჯამში ჩაიშალა ეს მოლაპარაკება. ეხა რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის, კვლავ ძალაში არის და აპირებენ მომავალ წლიდან ამის განხორციელებას. ეს რატო არის კარგი ჩვენთვის? ანუ ჩვენ შეიძლება ვერ ავცდეთ ამ ტურნირს. თუ თქვათ ქართული ფრანჩიზა მონაწილეობას მიიღებს სამხრეთ აფრიკულ ტურნირში, ეს ტურნირი გააჩნია რომელ დივიზიონში ჩაგვთავენ, ან მიმდინარეობს გაზაფხულიდან აპრილიდან ივნისის ბოლომდე, ან მიმდინარეობს ივლისიდან სექტემბრის ბოლომდე. თუ ქარი კაფი არის, თუ სუპერ სპორტ რაგბი ჩელენჯია გაზაფხულზე არის. ორივე შემთხვევაში ჩვენ შეგვეძლება ფრანჩიზით მივიღოთ მონაწილეობა რაგბი ევროპის ლიგის გათამაშებაში. ანუ რამდენი კარგი თამაში გამოდის ფრანჩიზას, ესე იგი ქარი კაფი პირობითად რაგბი ევროპის ლიგა და თუ გავიმარჯვე და ძალიან კარგი შანსი ექნება ჩვენ გულს გამარჯვების ჩემის აზრით, უკვე ჩელენჯ თასის ძირითადი ბადე. ეს უკვე გაცილებით უფრო საინტერესოს ხდის ფრანჩიზის არსებობას, იმიტომ ჩვენ შეიძლება მოგვიწეროს ისეთი გუნდების მასპინძლობა, ნუ რუსულ და რუმინულ და ეს ესპანურ ფრანჩიზებზე აღარ საუბრობ, საუბარი არის უკვე აი საფრანგეთის ტოპ 14-ის და თუნდაც ინგლისურ გუნდებზე, რომლებსაც მოუწევთ ისევე როგორც ახლა დადიან თქვათ კრასნოიარსკში და ეთამაშებიან ინისეის, ისე მოუწევთ თბილისში სიარული და რა ძალიან კარგი არის რაგბის პოპულარიზაციისთვის, ფრანჩიზის განვითარებისთვის, ზოგადად რაგბის განვითარებისთვის და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი განხორციელდება. შვიდკაცა რაგბის განვითარება. შვიდკაცა ოლიმპიური სახეობაა. ვერსად ვერ გავედით და როგორ უნდა გამოსწორდეს სიტუაცია? ფუნდამენტური რეფორმა ჭირდება შვიდკაცას, რატო? ნუ ოლიმპიური სახეობა რაც გახდა, მას შემდეგ ყველა ქვეყანამ დაუთმო დიდი ყურადღება და ყველა ქვეყანამ შეიმუშავა კონკრეტული სამოქმედო გეგმა და პროგრამა, როგორ უნდა განვითარებულიყო შვიდკაცა. ჩემის აზრით და ერთ-ერთი რაღაცა გარკვეულწილად პრეტენზია ხმა მაგალითად თქვენი ამ შენიშვნა შვიდკაცასთან მიმართებაშიც ჰქონდა. პირველად ჩვენ 2001 წლის შემდეგ ვერ გავედით მსოფლიო ჩემპიონატზე შვიდკაცა რაგბიში.
ოლიმპიადაზე საუბარი ზედმეტია. იმიტომ რომ ფიქრობ, რომ არ იყოს სწორი მიდგომა, არ იყო გრძელვადიანი გეგმა შემუშავებული, ანუ რა კონკრეტულად რა უნდა გეკვეთებინა, არ იყო შერჩეული კარგად ჩემის აზრით ის მოთამაშეები, რომლებზეც უნდა გაკეთებულიყო აქცენტი. ფიქრობ, რეფორმა უნდა გაკეთდეს, შვიდკაცას მოთამაშეები ზუსტად ის ჯგუფი შეირჩეს, ძირითადი ბაზა, რომელზეც უნდა გაკეთდეს აქცენტი ახალგაზრდებზე და გრძელვადიან პერსპექტივაში გაკეთდეს აქცენტი მათი ფიზმომზადების კუთხით, სამწვრთნელო შტაბი უნდა იყოს, ფიქრობ, გამოცდილი, იყო სხვათაშორის იყო ესეთი სპეციალისტზე საუბარი შვიდკაცა, როდესაც ეს 2016 წლიდან ჩვენ დავიწყეთ ახალი ციკლი, ასე ვთქვათ, საარჩევნო იყო. ესეთ სპეციალისტზე იყო, კრის კრაკნელი იყო, ფიჯის რო გახდა ოლიმპიური ჩემპიონი, ბენაიანია თორცები იყო მწვრთელი, მისი ასისტენტი იყო ძალიან ცნობილი გამოცდილი ინგლისელი სპეციალისტი, წარმოშობით ზელანდიელი, რომელიც ასევე ინგლის ნაკრებში თამაშობდა. სამწუხაროდ რაგბის კავშირმა მის სასარგებლოდ არ გააკეთა არჩევანი, თუმცა ძალიან კარგი იდეები ჰქონდა. ფიქრობ, შვიდკაცაშიც უნდა შეირჩეს რაღაცა ჯგუფი მოთამაშეების, რომლებზეც გაკეთება აქცენტი, ისინიც უნდა დაკონტრაქტდნენ და ეს არ წარმოადგენს სირთულეს, იმიტომ რომ 10-12 მოთამაშეზეა ლაპარაკი, იყვნენ ახლა დაკონტრაქტებული, თუმცა ნუ არ ვიცი, ეთყობა აი ეს თვითონ გეგმა არ იყოს სწორედ შედგენილი და ამიტომ შვიდკაცამ ვერ გვაჩვენა ვერაფერი, უფრო მეტიც რაგბი ევროპის სერიაზეც კი მერვე ადგილს ვერ ავწვით და რა თქმა უნდა, როგორც ოლიმპიური სახეობა, მნიშვნელოვანია, რომ კარგად განვითარდეს, სტრუქტურირებული უნდა იყოს შიდა ჩემპიონატი შვიდკაცაში, ასევე შვიდკალასაც უნდა მიექცეს ყურადღება და ამას ჭირდება კარგად გააზრებული გრძელვადიანი გეგმა. რას ფიქრობთ ბავშვთა მწვრთნელების ლიცენზირებაზე? არა გოგს კარგი მდგომარეობა. აი ზუსტად ამაზე საუბარი, რომ მესამე დონის მწვრთნელებზე გითხარით რა. ეხა პირველ მეორე დონის მწვრთნელი ჯამში თუ არ ვწდები, დაახლოებით 270 კაცი არის, ვისაც აქვს ეს პირველ მეორე დონე და სულ 8-9 კაცია, ვისაც აქვს მესამე დონე. ზოგადად კაცთა გუნდში მესამე დონეზე ნაკლები მიუღებელია ჩემის აზრით. ერთი რამე არ მომწონს, რომ რაგბის კავშირს ყავს სათანადო სპეციალისტები, ტრეინერები, ედუკატორები, რომლებსაც შეუძლიათ ეს ლიცენზირება და აკეთებს კიდევაც ამას რაგბის კავშირი. თუმცა ბოლო პერიოდში ეს გახდა ფასიანი და ჩემთვის გაუგებარია, რატო შეიძლება იყოს ფასიანი ლიცენზირება ბავშვთა მწვრთნელების პირიქით, რაგბის კავშირის ინტერესში უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს ეს ლიცენზია. ჩვენ გვაქვს ამის რესურსი, რაგბის კავშირს აქვს ამის რესურსი, რომ გადამზადდეს ბავშვთა მწვრთნელები მინიმუმ, აი ზუსტად ეს დონეები მაგას განსაზღვრავს, ანუ სხვადასხვა დონეს აქვს სხვადასხვა ასაკის ბავშვთან მუშაობის უფლება. პირველი დონე არის სულ პატარა ბავშვებთან, მერე მეორე დონე მოდის და მერე უკვე კაცთა გუნდები მესამე დონეა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან აქტიურად უნდა იყოს ამ მიმართულებით მუშაობა, სავალდებულო უნდა გახდეს და ამას უნდა მონიტორინგი ჩაუტარდეს, რომ არ მოხდეს ისე, რომ არალიცენზირებული მწვრთნელები ავარჯიშებენ ბავშვებს, იმიტომ რომ აი აქედან იწყება ალბათ ძირითადი პრობლემები, იმიტომ რომ არალიცენზირებული მწვრთნელებს ვერ აძლევს სათანადო ცოდნას, არასწორად ვითარდება და ეხლა ბავშვმა თუ უკვე ისე ისწავლა რაგბი, მერე უჭირთ უკვე სხვა მწვრთნელებს მათთვის ეს ამ ჩვევის განეიტრალება, იგივე პასის, იგივე ბოჭვის და სხვადასხვა კომპონენტებში. 20 წლამდე მსოფლიო ჩემპიონატზე თქვენ დირექტორი იყავით. ხომ არ არის შანსი, რომ კიდევ უმასპინძლოთ ამ ტურნირს? არის შანსი, თუ იქნება ფინანსები. ჩემის აზრით ეს ტურნირი იყო ძალიან მნიშვნელოვანი რაგბის განვითარებისთვის საქართველოს და ზოგადად ქვეყნის ცნობადობის გაზრდისთვის, იმიტომ რომ აი ამ ტურნირის მერე და მინდა გაგახსენოთ, რომ ამ ტურნირმა აიღო ყველაზე მაღალი შეფასება, რაც კი ოდესმე აუღია ანალოგიურ ტურნირებს. მიუხედავად იმისა, რომ ეგრეთ წოდებული მეორე ეშელონის ქვეყანაში პირველად ჩატარდა საქართველოში, მე მქონდა კომუნიკაცია სანამ წამოვიდოდი რაგბის კავშირიდან მსოფლიო რაგბის შესაბამის მენეჯერებთან და ვკითხე რამდენად რეალურია და იმდენად კმაყოფილები იყვნენ გუნდები აქ გამართული ტურნირით, მაგის მერე იყო საფრანგეთში, მერე იყო არგენტინაში, რომ ინტერესი მსოფლიო რაგბისგანაც არის დიდი. და კულუარულად ვიცი, იმიტომ რომ მე საუბარი მქონდა ჩემ მეგობრებთან, 2021 წელს და 22 წელსაც გვაქვს შანსი, რომ უმასპინძლოთ. არის ეს შემოთავაზება, არის ტენდერი, უბრალოდ რაგბის კავშირმა უნდა მიიღოს ამ ტენდერში მონაწილეობა, თუმცა რაგბის კავშირმა ეხლა რომ მიიღოს მონაწილეობა, სათანადო ფინანსებზე უნდა ჰქონდეს მოლაპარაკება, ხო?
იმიტომ რომ წინაზე 20 წლამდელი მსოფლიო ჩემპიონატის ბიუჯეტი იყო 5 მილიონი ლარი. მაგრამ ფიქრობ რომ ეხა გაცილებით იაფი შეიძლება დაждდეს რატო? იმიტომ რომ იმ პერიოდში ჩვენ ძირითადი რესურსი წავიდა რაზე? სასტუმროებზე და სუბსიდირებაზე, იმიტომ რომ თანხაც იყო გამოყოფილი გუნდებზე მსოფლიო რაგბის მიერ, ის თანხა არ იყო საკმარისი და ჩვენ მოგვიწია თანხის დამატება და ძირითადი თანხა წავიდა ამაზე. მაშინ კონკურენცია სასტუმროების კუთხითაც არისო საქართველოში ისეთი სათანადო, ეხლა ძალიან დამატებით ბევრი სასტუმრო გაიხსნა სამორსკოვიან ოთხთვიან და ეს ფიქრობის გააიოლებს და ფიქრობ გაცილებით იაფი დაждდება, თან მით უმეტეს ამხელა გამოცილება გვაქვს, ინფრასტრუქტურაც დაგვემატა, რამდენიმე ბაზა აშენდა, ამის მერე ჩვენ გარკვეული ხარჯი იმაშიც წაგვივიდა რომ სტადიონები ვიქირავეთ. შესაბამისად ფიქრობ, რომ გაცილებით უფრო რენტაბელური, უფრო იაფი იქნება ეხლაც რომ ჩავატაროთ და ზოგადად ქართული რაგბის განვითარებისთვის ძალიან ძალიან კარგი იქნება. ქალთა რაგბი, რა ცვლილებები იგეგმება ამ მიმართულებით? ჯერ არა ვართ მზად, ფიქრობ, რომ ქალთა რაგბიში ვითამაშოთ 15 მოთამაშით, მაგრამ 7 ქალა იზრდება და ჩვენ პრინციპში თუ არ ვწდები შარშან წინ აღზევდით ჩემპიონშიპია ტროფის დივიზიონში. და ნუ რა, ეხა ამ ჩვენი დონის ქვეყნისთვის იმ რესურსით გათვალისწინებით, რაც ჩვენ გვაქვს, ნორმალურ დონეზეა, მაგრამ ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განვავითაროთ უფრო რეგულარული ჩემპიონატი, რომ ტარდებოდეს, მეტი ყურადღება უნდა მიეთმოს, იცი, დაეთმოს, შეიძლება გარკვეულწილად კლუბებთანაც იყოს ეს კომუნიკაცია, რომ მათ კაცთა გუნდებთან ერთად ყავდეთ ქალთა გუნდიც და ამ კუთხით რაღაც ახალისება მოხდეს კლუბების. რატომაც არა, მაგალითად ლელოს უყავს ცელი ვერტიკალი, ყავდეს ქალების გუნდიც, თქვათ, იგივე აიას, მით უმეტეს ქუთაისში არის უფრო მეტი მოთამაშე და მსურველი ვიდრე თბილისში, როგორც ვიცი. ამ მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობ რეალურია, რომ უფრო გაიზარდოს და არის, როგორც გითხარით, არის მსურველები და მოთხოვნა. გაგვაცანით რაგბის განვითარების თქვენი სტრატეგიული ხედვა. პრინციპში ჩვენ აი ამ ბროშურაში გვაქვს რაღაცა მიმართულებები, 7 მიმართულება არის, რაც ფიქრობ, რომ უნდა იყოს პრიორიტეტი მომავალში და ფიქრობ, რომ ამ მიმართულებით შეიძლება და მეტის გაკეთება, ესე რომ ვთქვათ, უფრო აქტიურები უნდა ყოფილიყავით. ეს არის იგივე ბავშთა რაგბის კუთხით არის ესეთი პროექტი ჩაერთე რაგბიში, რომელიც განათლების სამინისტროში დევს, მაგრამ არ მოხერხდა ამის განვითარება, რომ ეს პროექტი აქტიურად იყოს სკოლებში ჩართული. ეს არის შიდა ჩემპიონატი, რაზეც ვისაუბრეთ. ეს არის ზოგადად, იცით რა არის, კომუნიკაცია. ფიქრობ, ჩვენი გარკვეულწილად არასწორი კომუნიკაციის გამო ქართული რაგბის როგორც ბრენდის ამ ბოლო პერიოდში მოხდა დისკრედიტაცია. ამ მიმართულებით გვაქვს სამუშაო, მნიშვნელოვანი სოციალურ პროექტებში მონაწილეობდით ჩვენ ადრე და ეხლაც უნდა გავაგრძელოთ. ფრანჩიზის კუთხით რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ფრანჩიზაზე ფიქრობ, რომ ჩვენ თავიდანვე უნდა ამ პერიოდში ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად უნდა გვემუშავა და ეხა უფრო წინ ვიქნები. თუმცა ნუ ძალიან მივესალმები, თუ ეხლა ეს გამოვიდა, მაინც სასიხარულო იქნება, რა თქმა უნდა. საერთაშორისო მიმართულებით კარგი იქნება, თუ ისევ ვეცდებით 20 წლამდელი მსოფლიო ჩემპიონატი ისევ რომ საქართველოს ჩატაროთ. ბუნებრივია, მას რესურსები ჭირდება და ზუსტად ეს არის სამუშაო და ფიქრობ, ეს არის რაგბის კავშირის საქმიანობის მთავარი მიზანი და ამას უნდა ვაკეთებდეთ. ჩვენ თუ არ მიმუშავეთ, ხო, ეხა ეს შეიძლება ვიტრიალოთ წრეზე, ვეთამაშოთ ბელგიას, გერმანიას, აი ხა ბოლო პერიოდში არ მინდა არ შემილი არაღნიშნო რაგბი ევროპის 7 კაცას ერთ-ერთი სერია გადაწყდა, რომ ქუთაისში ძალიან კარგია. უბრალოდ ეს ტურნირი რამდენ რენტაბელური არ არის, თუმცა ამისთვისაც თანხა იქნება საჭირო, მაგრამ რაც მეტი იქნება ესეთი ტურნირი, იგივე ეს 7 კაცა, იგივე 20 წლამდელები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქართული რაგბის საერთაშორისო განვითარების კუთხით. გაეცანი ახალ ამბებს Pop Sport-ზე. Wipe Facebook-ზე და გამოყვევი Instagram-ze. popsport.com